ჩვენ აქ დავაგვიანეთ მაშინ. ხო. ღვთისმშობლის კვართის გამოსვენება და მსვლელობა ქალაქში. მე ეს კადრები უკვე გადაღებული მქონდა. ეს საგალობელი, მე საგალობელიც ჩავწერე, შეხარ ვენახი. მე-12 საუკუნეში ჩვენმა ბერადაღკვეცილმა მეფემ რომ დაწერა. აი ნახე იქ ხალს გიქნებით. სახში რომ მივედით, ყველგან ვაზის მტევნები იყო. აქ ყველგან ვაზია. მე მგონი მხოლოდ კახეთში იყო ვენახები. იქ ტრაპეზზე რო გვიყვებოდნენ ლეგენდას, როგორ იდებდნენ ვაზის ტოტებს მეომრები, ბრძოლის ველზე რომ ვაზი გაშენებულიყო. რომ საბჭოთა ეპოქაში, როდესაც ეკლესიები იდებნებოდა, ვაზის ნერგთან მიდიოდნენ და იქ ლოცულობდნენ ეკლესიის ნაცვლად. მეგრული ვაზის ჯიშების აღორძინება დაიწყეს, მაგრამ ოჯალეში იყო და არის. ეთო შენ ხო გაქვს პრინცესა მიურატის ოჯალეშის ეტიკეტი? შენი ყველაზე დიდი შაბეჭდილება, შეხე, კოხიშ ნანა. აი მე ამის დანახვამ ყველაზე მეტად გამაოცა. ძველი წელთა აღრიცხვის მეშვიდე მერვე საუკუნეები. ქალი და ჩვილი თხელში, და ღვინის თასით, ნამდვილი სასწაულია. ამ თასით მზეს ევედრებოდნენ. ჩვენ ძველი კოხები მზის შვილები ვართ. აი ეტიც ხომ ჰელიოსის ძეა. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ მზე და რძე ერთნაირად წარმოითქმის მეგრულად. კი, ნამდვილად გეკუთვნით. ნამდვილი რძის სამეფო ხართ. მზისა და რძის. გებჟალია. ვალმინთა. და მეგრული გუდის ყველი. ვაზის ლერწები მწვანე გვირგვინად დახვეულიყვნენ, შეფოთლილები. დრო იყო ვაზის ყვავილობისა. აღმა ასული ამკობდა სვეტებს. დაბლაკი 4 მარად უშრობი წყარო შადრევნად მოჩუხჩუხებდა. ჰეფესტო ღმერთის ხელით გათხრილი მიწის გულიდან მორაკრაკე. ერთი მათგანი რძის წყარო იყო, მეორე ღვინის, ხოლო მესამე სურნელოვანი ზეთისა გახლდათ. მეოთხე აროსწყალი ანკარა. პლეიადების ჩასვლის ჟამისთვის ეს შადრევანი თბებოდა ხოლმე და ცაზე მათი ამოსვლის ჟამს კი ყინულზე ცივი. ბროლივით სუფთა მოწანწკარებდა ლოდის ხვრელიდან დაუშრეტელი, მაცოცხლებელი. აი რამდენი რამე შეუქმნა ღმერთმა ჰეფესტომ, აი ეტმეფე.